Sagamshvidobisam, at ianuars BMG TV-s sakmis kursis eterši vajamobt ambebs biznesze da ekonomikaze meanalapiashvili var da samushao dghis bolos mishnelovan sakmian ambebze giqobit BMG-s gundis tsevrebtan ertad. Soplio Bankma globaluri economicuri zirdis molodinebi ganaakhla, romlis mihatvitats tsels sakartvelos ekonomika 4.8%-it gaizrdeba. Tavroba tsels kveqanashi 5.2%-ian ekonomikuri zrdas elodeba. Shesabamisat mimdinare tslis byudzhetits am machvenebelzia dagekmili. Tbilisis meris informatsiit, dedakhalakis 2023 tslis byudzhetis shesrulebis machvenebeli 95%-ia. Sashemosavlo natsilshi ki machvenebels 100 milioni lari tajarbebs. Akhakaladzis tkmit gaizarda 2024 tslis byudzhetits. Tbilisis munitsipalitetis mtavrobis gadatsqotelebit mimdinare tvidan dedakhalakis qvela sajaro baghis 11188 tanamshomas 15%-it momatebuli anazghaureba ekneba. Akhakaladze mtavrobis khdomaze isaubra amastan dakavshirebit. Bloomberg-ი წყაროზე დაყრდნობით წერს, რომ უკრაინამ დიდმა შვიდეულმა და სამხრეთის ქვეყნებმა რუსეთთან სამშვიდობო მოლაპარაკებების თემაზე საიდუმლო შეხვედრა გამართეს. Ucrainis tel teritoria ze diridan sahaero gangashi iqo gamutsxadebuli. Ucrainis sahaero zalebis informatsiit saraketo saptxia kveqnis tel teritoria ze da mosakhleobas tavshesaparshi gadasvisken mouzodeben. CNN-ის ინფორმაციით, შტატების სამხედრო საზღვაო ძალებმა ჰუსიტების მიერ იემენიდან წითელი ზღვის თავზე გაშვებული 24 რაკეტა და დრონი ჩამოაგდეს. Soplio Bankma globaluri ekonomikuri zirdis molodinebi ganaakhla, romlis mikhatvitats tsels sakartvelos ekonomika 4.8%-it gaizrdeba. Es 2023 tsels sakartvelos ekonomikuri zirdaze 6.9%-ze 7.1%-uli punktit naklebia. Zirdis mosaludneli shenelba randomime faktors, mat shoris migratsiuli ekonomikuri bustis shemtsirebas ukavshirdeba. 2021-2022 tslebshi sakartvelos ornishna ekonomikuri zirda khonda 10.5%-i da 10.4%-i. 2023-ში ზრდის ტემპი 6.9%-ამდე შემცირდა, რაც მათ შორის მაღალი საბაზო ეფექტით იყო განპირობებული. Რეგიონის ქვეყნებისათვის მსოფლიო ბანკის პროგნოზი 2024 წლის ზრდასთან დაკავშირებით კი ასე გამოიყურება. Საქართველოს შემთხვევაში ზრდის პროგნოზი 4.8%-ია, სომხეთის შემთხვევაში 4.7%-ი. აზერბაიჯანის შემთხვევაში ზრდის პროგნოზი 2.4%-იანია, თურქეთის შემთხვევაში 3.1%-იანი, უკრაინის ზრდის პროგნოზი 2.2%-ია და რუსეთის ფედერაციასთან მიმართებით პროგნოზი 1.3%-ია. საქართველოს მთავრობა 2024 წელს ქვეყანაში 5.2%-იან ეკონომიკურ ზრდას ელოდება. Შესაბამისად, მიმდინარე წლის ბიუჯეტით სწორედ ამ მაჩვენებელზეა დაგეგმილი. აქედან გამომდინარე, საქართველოს მთავრობის პროგნოზი მსოფლიო ბანკის მოლოდინზე უფრო ოპტიმისტურად გამოიყურება. Რეგიონების მიხედვით პროგნოზს რაც შეეხება, მსოფლიო ბანკი წერს, რომ აღმოსავლეთ აზიის და წყნარი ოკეანის აუზის ქვეყნები 2024 წელს რეგიონში ზრდას სავარაუდოდ 4.9%-ამდე შეამცირებს, ხოლო 2025 წელს 4.4%-ი იქნება. ევროპისა და ცენტრალური აზიის ქვეყნების შემთხვევაში მოლოდინია, რომ ზრდა ზომიერ 2.4%-იან დონეზე იქნება შენარჩუნებული, მანამ სანამ 2025 წელს 2.7%-ამდე არ მოიმატებს. ლათინური ამერიკისა და კარიბის ზღვის აუზის ქვეყნებში მოსალოდნელი არის, რომ რეგიონული ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლის ზრდა იქნება 2.3%-ზე, ხოლო 2025 წელს 2.9%-ამდე აიწევს. Ახლო აღმოსავლეთისა და ჩრდილოეთ აფრიკის ქვეყნების შემთხვევაში ეკონომიკური ზრდა რეგიონში წელს 3.5%-ამდეა ნავარაუდევი, მომავალ წელს ამავე დონეზე შენარჩუნება ასევე პროგნოზში მითითებული. რაც შეეხება სამხრეთი აზიის ქვეყნებს, პროგნოზით ამ შემთხვევაში ეკონომიკური ზრდა რეგიონში წელს სავარაუდოდ შენელდება 5.6%-ამდე, 2025 წლისათვის კი პროგნოზში 5.9%-ით ზრდა არის ნავარაუდევი. Saharis სამხრეთით მდებარე აფრიკის ქვეყნების შემთხვევაში კი 2024 წელს მოსალოდნელია რეგიონში ეკონომიკური ზრდა 3.8%-ამდე, ხოლო 2025 წელს მატება 4.1%-ამდე იქნება. მსოფლიო ბანკის ანგარიშის მიხედვით, რომელიც წლის განმავლობაში ორჯერ ახლდება, მიმდინარე 10 წლეულის შუა პერიოდში ბოლო 30 წლის მანძილზე გლობალური ეკონომიკის ყველაზე დაბალი მაჩვენებლებია ნავარაუდევი. Იდეაში მიმდინარე 10 წლეული გარდამტეხი უნდა ყოფილიყო განვითარების მიმართულებით, თუმცა პროგნოზების მიხედვით
მიხედვით, წლის ბოლოსთვის მსოფლიო ეკონომიკა ანტირეკორდს დაამყარებს. Მეტიც, მსოფლიო ბანკის ეკონომისტების პროგნოზით 2024 წლის ბოლოსთვის ყოველი 4 განვითარებადი ქვეყნიდან ერთში და დაბალ შემოსავლიანი ქვეყნების 40%-ში მოსახლეობა გაცილებით ღარიბი იქნება, ვიდრე 2019 წელს COVID პანდემიის დაწყებამდე იყო. Მოწინავე ეკონომიკის მქონე ქვეყნებში ზრდა წელს 1.2%-ამდე შემელდება, გასული წლის 1.9%-იან მაჩვენებელთან შედარებით. Sofia Bankis Sangareshi bolo 70 წლის განმავლობაში 35 წამყვანი ეკონომიკის მქონე ქვეყნის და 69 განვითარებადი ქვეყნის გამოცდილებიდან გამომდინარე ასევე ხვდებით ანალიზს, თუ რა იქნება საჭირო მდგრადი საინვესტიციო ბუმის შესაქმნელად. Sofia Bankis მთავარი ეკონომისტის მოადგილე და სამომავლო პერსპექტივების ჯგუფის დირექტორი აღნიშნავს, რომ საინვესტიციო ბუმს განვითარებადი ეკონომიკის მქონე ქვეყნების გარდაქმნის პოტენციალი აქვს და მას შეუძლია მათი დახმარება საიმედო ენერგომომარაგებაზე გადასვლასა და განვითარების მიმართულებით მნიშვნელოვანი ამოცანების მიღწევაში. Ასეთი ბუმის ხელშესაწყობად განვითარებად ქვეყნებს პოლიტიკის ყოვლის მომცველი პაკეტის დანერგვა სჭირდებათ ფისკალური და მონეტარული ჩარჩოს გასამტკიცებლად, საერთაშორისო ვაჭრობის და ფინანსური ნაკადების გასაფართოებლად, საინვესტიციო გარემოს გასაუმჯობესებლად და ინსტიტუტების ხარისხის გასაძლიერებლად. Ეს რთულია, მაგრამ ბევრმა განვითარებადმა ქვეყანამ შეძლო წარსულში ამის გაკეთება. Აღნიშნული ღონისძიებების კვლავ გატარება ხელშეუწყობს პოტენციური ზრდის პროგნოზირებული შენელების შერბილებას 10 წლეულის დარჩენილი პერიოდის განმავლობაში. Ანგარიშის თანახმად, განვითარებადი ქვეყნები ხშირად იღებენ ეკონომიკურ სარგებელს, როცა ზრდიან ინვესტიციების მოცულობას 1 სულზე მინიმუმ 4%-ამდე და ინარჩუნებენ მან 6-ან მეტი წლის განმავლობაში. Ამგვარად, მოწინავე ეკონომიკის მქონე ქვეყნების შემოსავლის დონესთან დაახლოების ტემპი მატულობს, სიღარიბის დონე იკლებს გაცილებით სწრაფად და პროდუქტიულობის მაჩვენებელი 4-ჯერ იზრდება. Ასეთი ბუმის დროს ხდება სხვა ტიპის სარგებლის მიღებაც. Მცირდება ინფლაცია, ფისკალური და გარე პოზიციები უმჯობესდება და ადამიანების დომა ინტერნეტთან სწრაფად ფართოვდება. Პირდაპირი უცხოური ინვესტიციები ქვეყნისათვის ეკონომიკური ზრდის მიღწევის ერთ-ერთი გზა არის. FDI ქვეყანაში ზრდის კაპიტალს, რაც უფრო მაღალ წარმოებლურობას და დასაქმების მაღალ დონეს განაპირობებს. Პირდაპირი უცხოური ინვესტიციები განვითარებად ქვეყნებს ასევე აძლევს საშუალებას გაეცნონ და გამოიყენონ უახლესი ტექნოლოგიები, რომელიც განვითარებული ეკონომიკის მქონე ქვეყნებში წარმოება და გამოიყენება. Რომელია დღეს ყველაზე მიმზიდველი მიმართულებები პირდაპირი უცხოური ინვესტიციებისათვის? Ამაზე ლიკა მეგუთნიშვილი გაგვიზიარებს ამბებს. ლიკა, საღამოშვიდობისა. Მოგესალმები ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. FTI-ის Tendaus Watchlist-ის ყოველწლიური კვლევის მიხედვით, მსოფლიოში მაკროეკონომიკური განვითარებისა და პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მიზიდვის თვალსაზრისით 2023 წელს საუკეთესო შედეგი ცალსახად აზიას და აფრიკას ჰქონდა. ანალიტიკოსებმა ეკონომიკური განვითარების დინამიკა და ინვესტიციების შედინება 50 უმსხვილეს სფეროში შეისწავლეს და როგორც შედეგებმა აჩვენა, ინვესტიციების მიზიდვის მხრივ ყველაზე ძლიერი ქვეყნებია კამბოჯა, ფილიპინები, კენია, ერაყი, ნამიბია, ყაზახეთი, აზერბაიჯანი, მაროკო, სერბეთი და ინდოეთი. კვლევის თანახმად, რეიტინგის პირველ ადგილოსანი კამბოჯა ინვესტიციების ზრდის ყველაზე მაღალ მაჩვენებელს 2024 წელსაც შეინარჩუნებს. ქვეყანა რეიტინგში მაღალი ეკონომიკური ზრდის ტემპითაც ლიდერობს. 2024 წელს ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 6.1%-ამდე ზრდა არის დაგეგმილი. 2023 წელს კი ეს მაჩვენებელი 5.6%-ი იყო. სავალუტო ფონდის პროგნოზით წელს კამბოჯა სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიაში ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკა იქნება, ინფლაციის დონე კი ქვეყანაში 3%-ზე შენარჩუნდება. აღსანიშნავია ისიც, რომ კამბოჯას ეკონომიკის ზრდის ტემპში მნიშვნელოვანი წვლილი ჩინეთთან ურთიერთობის გაძლიერებას და ასევე სამხრეთ კორეასთან გაფორმებულ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებას აქვს, რომელიც ძალაში 2022 წელს შევიდა. რაც შეეხება მეორე ადგილზე მყოფ ფილიპინებს, საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზით ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი 5.3-5.9%-ამდე გაიზრდება, წლიური ინფლაციის დონე კი 3.2%-ი იქნება. ამასთან ერთად აღსანიშნავია ისიც, რომ ფილიპინების ახალი პრეზიდენტის ფერდინანდ მარკოს უმცროსის რეფორმების უმეტესი ნაწილი სწორედ ინვესტიციების ლიბერალიზაციისკენ არის მიმართული და ამ მხრივ ის 2022 წლის, ანუ თანამდებობის დაკავების შემდეგ სულ უფრო აქტიურად მუშაობს. განსაკუთრებული აქცენტი კი განახლებად ენერგეტიკაზე კეთდება. ფილიპინებში ქარისა და მზის ენერგიის ახალი პროექტების განხორციელებაში მხოლოდ
დანიურმა და გერმანულმა კომპანიებმა 2023 წლის 9 თვეში 13 მილიარდ 900 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩადეს. ფილიპინების მსგავსად მესამე ადგილოსანი კენიის შემთხვევაში უცხოური ინვესტიციები ინვესტორებისთვის ყველაზე მიმზიდველი სექტორი ენერგეტიკა. დუბაიში დაფუძნებულმა კომპანია EMEA Power-მა 2023 წელს მომბაში მწვანე წყალბადის წარმოების გადაწყვეტილება მიიღო, რისთვისაც 2 მილიარდ 290 მილიონი დოლარის ინვესტიციას აანონსებს. რაც შეეხება ყაზახეთს, საერთაშორისო სავალუტო ფონდი 2024 წელს ყაზახეთში მთლიანი შიდა პროდუქტის 6%-ამდე ზრდას პროგნოზირებს. ყაზახეთი, როგორც საერთაშორისო სავალუტო ფონდმა აღნიშნა, ებრძვის ინფლაციურ ზეწოლას, რომელმაც 2023 წლის თებერვალში 21%-ს მიაღწია წლიურ ჭრილში, თუმცა მთავრობის მიერ მიღებულმა ზომებმა ხელი შეუწყო ზრდის შეკავებას. ფონდის მონაცემებით 2023 წლის ბოლოსთვის რესპუბლიკაში ინფლაცია დაახლოებით 10%-ამდე დასტაბილურდა. მადლობა, მთლიკა მეგუთმიშვილმა გაგვაცნო, რომელი ქვეყნა არის განსაკუთრებით მიმზიდველი პირდაპირი უცხოური ინვესტიციებისთვის. ცხადია, პირდაპირი უცხოური ინვესტიციები და უცხო ინვესტიციები არის მნიშვნელოვანი, თუმცა არც ადგილობრივი უკვე ფეხმოკიდებული ბიზნესების განვითარება ნაკლებად საყურადღებო. სადღესასწაულო დღეები ბიზნესისათვის განსაკუთრებულად დატვირთულია. ამ დროს მომატებული გაყიდვები კომპანიებს სხვადასხვა კამპანიის დაგეგმვისაკენ უბიძგებს და თავისთავად ზრდის კონკურენციასაც. გამონაკლისი, რა თქმა უნდა, არც სუპერმარკეტების ქსელებია, რომლებმაც საახალწლო პერიოდში, როგორც მომხმარებელ ისე პროდუქციის მაჩვენებელი ფაქტობრივად გააორმაგეს. გარდა სადღესასწაულო პერიოდში დატვირთულობისა, ქსელური სუპერმარკეტებისათვის არანაკლებ დატვირთული იყო გასული წელი და ბიზნესის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ფაქტობრივად ყველა მიმართულებით ჰქონდათ სიახლეები. რა შედეგები დაიხურა FMCG სექტორი გასული წლის შედეგებით და რა გეგმებს სახავენ ისინი მიმდინარე წლისათვის, ამაზე კიყვებით სიუჯეტში. საქართველოში ქსელური სუპერმარკეტების რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება. ამ პროცესის შედეგად ბაზარზე ერთმანეთისგან საკმაოდ განსხვავებული ბიზნეს მოდელების ქსელები უკვე წარმატებით დამკვიდრდნენ, რომლებიც ყოველწლიურად ზრდისა და გაფართოების საკმაოდ მზარ დინამიკას აჩვენებენ. გამონაკლისი არც 2023 წელი იყო. ქსელური სუპერმარკეტების ნაწილი გასულ წელს სარეალიზაციო პროდუქციის მეტად გამრავალფეროვნებაზე კონცენტრირდა, ნაწილი კი ქსელის სწრაფ ექსპანსიასა და ახალი ფილიალების გახსნაზე ორიენტირდა, რაც შეეხება რეალიზაცია მოგებიანობის მაჩვენებლებს. ქსელური სუპერმარკეტების წარმომადგენლების თქმით, გასული წელი ზრდის საშუალოდ 20%-იანი მაჩვენებლით დახურეს. 2023-ში ბევრი სხვადასხვა ახალი წარმოება და მთავარი ახალი ფილიალი გახსენეთ უნივერსიტეტის ქუჩაზე, რომელიც ძირითადად საბურთალოს მოსახლეობას ემსახურება და ემსახურება. მინიმუმ ორი ნიშნა ზრდა ჰქონდა ყველა მიმართულებით, ესაც შეეხება გაყიდვებს და პროდუქციის წარმოებას. ის ცენტრალური წარმოება, რომელიც ჩვენ შარშან გავხსენით, ეს არის 300 კვადრატზე განთავსებული სუპერთანამედროვე ცენტრალური წარმოება, რომელიც ემსახურება აგროჰაბის ყველა ფილიალს. ყველა კატეგორიის მიმართულებით არის გაზრდილი მოთხოვნა, როგორც ფრეშ პროდუქტების და ასევე სხვა პროდუქტები, რაც ჩვენს ქსელში არის წარმოდგენილი. გუდვილისთვის წელი იყო საკმაოდ აქტიური, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიმართულებით გვაქვს სიახლე. ეს ეხება როგორც ექსკლუზიურ თანამშრომლობას სხვადასხვა ბრენდებთან, როგორიც არის მაგალითად კოოპი. Კარგად შევძელით ქსელის გაფართოება, 155 ახალი ობიექტი გავხსენით ჯამში, როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონებში. გაყიდვებისაც კარგი იყო TBC კაპიტალის კვლევის თანახმად, რომ 9 თვის შედეგებს ეყნობოდა და დაახლოებით 20-25%-ამდე იყო სექტორის და ჩვენი კიდე უფრო მაღალი იყო ამ შემთხვევაში, დაახლოებით 30%-ზე მეტით გავიზარდეთ. 2023 წელი დავასრულეთ 20%-იანი 20%-ზე მეტი ზრდით, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელი არის თვითონ ვაჭრობის სექტორის ზრდის მაჩვენებლის გათვალისწინებით. რა თქმა უნდა, ეს ტრადიციულად ავსახეთ თანამშრომლის ახალფასის ზრდაში. ასევე ძალიან გვახარებს ის ფაქტი, რომ ძალიან ბევრი ახალი მომხმარებელიც გვემატება ყოველ წელს, მათ შორის წელსაც ჩვენ მომხმარებლების რაოდენობა საგრძნობლად გაიზარდა. 2023 წლის დეკემბერში წინათვესთან შედარებით ინფლაციის დონემ საქართველოში 0.1% ხოლო წლიური ინფლაციის დონემ 0.4% შეადგინა. საქსატის თანახმად ყველაზე მსხვილ სამომხმარებლო ჯგუფში, სურსათში, ფასები წლიურ ჭრილში 2.7% შემცირდა. ამ მოცემულობას ქსელური სუპერმარკეტების წარმომადგენლებიც ადასტურებენ. მათი თქმით, 2023 წელს პროდუქცია ფასების ზრდის ტემპით სალსახად შენელდა, პროდუქციის ნაწილზე ფასები დასტაბილურდა, ნაწილზე კი საშუალოდ 10%-იანი კლება შეინიშნება.
pasebis da 2023 წელს ბევრად უფრო ნაკლები ინტენსივობით ხდებოდა წინა წლებთან შედარებით და მეტნაკლებად დასტაბილურება ფასებში მოხდა და ვფიქრობ რომ ეს ტენდენცია შენარჩუნდება მომავალ წელსაც. 2023 წელს ჩვენ შემთხვევაში ფასები ძირითადად კლებისკენ დაკორექტირდა. Ჯამში როცა ვაანალიზებთ ახლა წელს ჩვენს თვალში მაგალითად დეფლაცია იყო, ანუ საერთოდ ჯამში ფასები შემცირდა და გავაიაფეთ ისეთი მნიშვნელოვანი კატეგორიები, რომლებიც ეს ვთქვათ ძირითადად პირველადი მოხმარებისა, როგორიცაა ბურგული, მაიონეზი, კვერცხი და ასე შემდგომ. Როგორც ქსელური სუპერმარკეტების წარმომადგენლები ამბობენ, ბიზნესიდან მიღებული მოგება სრულად ბიზნესში ვერ ინვესტირდება. Შესაბამისად, წელს მომხმარებლის რაოდენობის პროპორციულად გაზრდილმა შემოსავალმა ქსელებს კიდევ უფრო გაფართოვებისკენ უბიძგა. Მაგალითად, Nicora Trade წელს 70 მილიონი ლარის ინვესტიციით ქვეყნის მასშტაბით ახალი ფილიალების გახსნას გეგმავს. Ასევე ახალი ფილიალები შეემატება წელს აგროჰაბისა და ფრესკოს ქსელებს. Goodwill კი ახალ პროექტს აანონსებს, რაც სხვადასხვა რეგიონის ფერმერებთან მჭიდრო ურთიერთობასა და მათი პროდუქციის ქსელებში რეალიზებას გულისხმობს. Დავიწყეთ თანამშრომლობა ყოველის ისტორიის კვლევათან ანა მიქაძესთან, რომელიც დაგვეხმარება ისეთი პროდუქტების, ისეთი ფერმერების აღმოჩენას, რომელიც ჯერ ქართველი მომხმარებლები არ იცნობენ და ასე რომ ვთქვათ, ყოველის ისტორიის და ტრადიციის აღდგენას უწყობთ ხელს. Სხვადასხვა რეგიონებში ჩავალთ, ვესტუმრებით ჩვენს ფერმერებს და მათი პროდუქტები, რომლებიც მე გაივლიან ლაბორატორიულ შემოწმებას გუდვილის ლაბორატორიაში, აუცილებლად მოხდებიან ჩვენს დახლებზე. Gegma რაც არის სანაპიროზე, ეგრეთ წოდებული სასწრაფოების ტერიტორიაზე, სულ რამდენიმე კვირაში გაიხსნება ფილიალი და გავახარებ ჩვენს მოხმარებლებს. Შემდგომში ჭილაძის ქუჩაზე, ჩვენ ასევე გეგმავთ ქუთაისში გავხსნათ ფილიალი. Თითოეული ფილიალი ნიშნავს სულ მცირე რამდენიმე მილიონიან ინვესტიციას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რამდენიმე ასეულს 300-მდე დასაქმებულს. 2024 წელს გეგმავთ 150 ახალი სავაჭრო წერტილის გახსნას. ასევე გვაქვს ძალიან დიდი გეგმები ინფრასტრუქტურის განვითარების მიმართულებით. გეგმავთ დავიწყოთ დიდი ლოგისტიკური ცენტრის მშენებლობა, რომელიც საკმაოდ კაპიტალტევადი იქნება. საუბარია ათეულობით მილიონი ლარის ინვესტიციაზე და თავისი მასშტაბითაც უპრეცედენტო იქნება საქართველოში. ხო, აქტიურად მუშაობთ თბილისის ერთ-ერთ ძალიან მზარდ და დიდ უბანს შევმატოთ კიდევ ერთი დიდ დიღომზე არის საუბარი, შემიძლია გითხრათ კიდევაც, რომ შევმატოთ ფრესკოს კიდევ ერთი სუპერმარკეტი და დაახლოებით 20 მილიონ ლარზე არის საუბარი, 5000 კვადრატის სამშენებლო ფართი არის, ანუ შენობა დაახლოებით ამდენ ფართს მოიცავს, საიდანაც სავაჭრო დარბაზი მხოლოდ 1500 კვადრატია. 2023 წლის 9 თვეში საქართველოში პირველადი მოხმარების პროდუქციით ვაჭრობის ბაზარზე ზრდის ტენდენცია გაგრძელდა. TBC კაპიტალის კვლევის თანახმად სექტორის შემოსავალი წლიურად 25%-ით 5 მილიარდ 100 მილიონ ლარამდე გაიზარდა. სექტორული კვლევა აჩვენებს, რომ სტრუქტურულად მნიშვნელოვანი ცვლილებები არაა და FMCG ბაზრის მთლიანი შემოსავლების 9%-ზე მეტი სამ უმსხვილეს კომპანიაზე მოდის. ესენია Nicora, Orinabiji და Carrefour. Უფრო დეტალურად 9 თვის მონაცემებით 5 მილიარდ 100 მილიონი ლარის შემოსავალი კომპანიებს შორის ასე ნაწილდება. Nicora 20.1%, Orinabiji 17.6%, Carrefour 14.6%, Spar 13.1%, Magniti 9.7%, Delita Goodwill 4.6 და 4.3%, Agrohobby 4.2%, Ghapari 2.5, Holo Fresco 2.4%. Ჯანდაცვის სამინისტრომ ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე პაციენტებისათვის საჭირო მედიკამენტების გაცემა დაიწყო. სამინისტროს ინფორმაციით, საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ჩართული პაციენტები შვეიცარიული კომპანიის მიერ წარმოებული მედიკამენტების საჭირო რაოდენობას უფასოდ მიიღებენ. GVP-ის მფლობელი წყალმომარაგების ესპანური კომპანია აქვალია შტატების სიდიდით მეორე შტატში, ტეხაში იწყებს ოპერირებას. აქვალიას აქციონერები უმსხვილესი საერთაშორისო კომპანიები FCC და AFM-ი არიან. Საქართველოს IT სექტორის საგარეო შემოსავალი ისტორიულ მაქსიმუმზეა. ეროვნული ბანკის სტატისტიკის მიხედვით, გასული წლის 9 თვეში საქართველოს IT სექტორმა 608 მილიონი დოლარი შემოსავალი მიიღო. 2022 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ეს თანხა 283 მილიონი დოლარით, ანუ 87%-ით მეტია. კახაკალაძის განცხადებით, კულტურული მემკვიდრეობის დამცავ ზონაში უნებართვო მშენებლობა სახელმწიფო ან მუნიციპალიტეტის აკუთრებაში არსებულ უძრავ ქონებაზე 250.000 ლარიან ჯარიმას გაითვალისწინებს, ნაცვლად 25.000 ლარისა.
Reutersi chinezii sunt sub automobilta asociației în asta armonat să mențe dar nu bietic arsrom. Orientezod de samit leșete găbit chinezii automobile bise export și Japonia sustrăps. Dați mas să zgor garet mancane bise umscholes mimt o deblad acțeus. Amuze detaliu prezentația Tbilisis mtavrobisagan uakhloes momavalshi velodebit. Ikamde ki Anuka Jokhadze chaguaqaneb sakmis kurshi, ra gegma aqs adgilobriu mtavrobas tsels. 2024 წლის ბიუჯეტი, რომელიც 1.763 მილიონ ლარის ოდენობით დამტკიცდა დედაქალაქის საკრებულოში, გახდება 1.963 მილიონ ლარი, რაც საშუალებას მოგვცემს ქალაქისთვის უფრო მეტი მნიშვნელოვანი და წარმატებული პროექტები განვახორციელოთ. 2024 წლის ბიუჯეტიდან 550 მილიონ ლარამდე თბილისის ინფრასტრუქტურულ პროექტებზე მიიმართება. Თბილისის მთავრობას ხარჯი მიმდინარე გასულ წელს დაწყებულ პროექტებთან ერთად დაანონსებული გეგმის სისრულეში მოსაყვანადაც დასჭირდება. Მიმდინარე წლის ბიუჯეტში წერეთლის გამზირის რეაბილიტაციის დასრულებისთვის 8 მილიონი ლარია გამოყოფილი. Როგორც ადგილობრივი მთავრობა განმარტავს კონტრაქტორის მხრიდან ბადის გახანგრძლივების მიუხედავად, პირობა არ დაირღვევა და საავტომობილო მოძრაობა დათქმულ დროს იანვრის მიწურულს აღდგება. Როდესაც უშუალოდ ფიზიკურ სამშენებლო სამუშაოებს იწყები, ყოველთვის ხდება ხოლმე გაუთვალისწინებელი სამუშაოები და ყოველთვის ხდება გაუთვალისწინებელი მოცულობები და ეს არის ხოლმე ზოგჯერ მიზეზი, თუმცა კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, ჩვენ როდესაც წერეთლის გამზირის რეაბილიტაციას ვიწყებდით, თავიდან ვქონდა ნათქვამი, რომ იანვრის თვეში, იანვრის თვის ბოლოს უკვე ძირითადი ნაწილი დასრულებული იქნება, ეხლა გიდასტურებთ ამას, იანვრის თვის ბოლოს სამანქანო მოძრაობა სრულად იქნება აღდგენილი. Რუსთაველის გამზირის განახლების ორწლიანი პროექტისთვის წელს 15 მილიონი ლარი დაიხარჯება. 2024 წელს ქალაქის მთავარ გამზირზე საგზაო სამუშაოები არ იგეგმება, წელს შენობების ფასადების რეაბილიტაცია უნდა დაიწყოს. Რაც შეეხება რუსთაველის გამზირს, ჩვენ წელს დაგეგმილი გვაქვს რუსთაველის გამზირზე ხაზგასმით მინდა აღნიშნო, მხოლოდ შენობების, ფასადების და სახურავების რეაბილიტაცია, არანაირ საგზაო სამუშაოებზე საუბარი არ არის. უახლოეს პერიოდში გამოცხადდება უკვე პროექტირებებზე, რამოდენიმე ლოტად იქნება დაყოფილი, რამოდენიმე თვეში ჩავიბარებ ჩვენ ამ პროექტებს და დაახლოებით მეორე კვარტალში იქნება უკვე შესაძლებელი უშუალოდ სარეაბილიტაციო სამუშაოების ტენდერის გამოცხადება. 2024-ში განსახორციელებელ მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტებს შორის წლების წინ დაანონსებული ვეფხი და მოყმის ტერიტორიაზე ესტაკადის მშენებლობაც ხდება. Ადგილობრივი მთავრობის განგარიშებით მარშალ გელოვანისა და სამტრედიის ქუჩის ხიდით დაკავშირებისთვის მიწისქვეშა გვირაბებისა და ესტაკადის მშენებლობა 300 მილიონ ლარამდე დაჯდება. Რამოდენიმე ვარიანტი იყო წარმოდგენილი და საბოლოო ჯამში მივიღეთ გადაწყვეტილება თუ რომელი პროექტი უნდა განხორციელდეს. საკმაოდ ძვირადღირებული პროექტი გამოდის თავისი ხიდით. გვინდა რომ მომავალ წელს გარკვეული სამუშაოები დაიწყოთ აღნიშნულ პროექტთან დაკავშირებით. Გასული წლის ნოემბრის ნაცვლად თებერვალში გადმოინაცვლა ბაგებისა და უნივერსიტეტის ქუჩის დამაკავშირებელი ახალი საავტომობილო ხიდის გახსნამაც, რომლის მშენებლობაც 2021 წელს დაიწყო. Ამ პროექტის ჯამური ბიუჯეტი 30 მილიონ ლარამდეა, წლევანდელი ბიუჯეტიდან კი ხარჯი კონტრაქტორებთან ანგარიშსწორებისთვის 6.5 მილიონი ლარია. Ზუსტად იანვრისთვის ბოლოს უკვე ხიდი მთლიანად აშენებული იქნება და იქნება უკვე იქ ტექნიკური დეტალები არის, გამონოლითება, იზოლაცია, ასფალტის დაგება დარჩენილი, რომელიც თებერვლისთვის ბოლოსთვის დასრულდება და აქაც უკვე გადაადგილება სრულად იქნება შესაძლებელი. საბურთალოზე ბაგებიდან გადმოსასვლელი ხიდის გახსნის შემდეგ განიხილება ამავე ტერიტორიაზე ახალი გვირაბის მშენებლობაც. წელს მერია უნივერსიტეტის ქავთარაძის ქუჩასთან გვირაბით დაკავშირების პროექტს გეგმავს.
შესაბამისი ტენდერი არსებული ინფორმაციით რამდენიმე კვირაში გამოცხადდება და პროექტის ბიუჯეტიც ამ დროისთვის გაირკვევა. Universitetis Kuchidan Kautaradzem de Mohdeba Ahali Gwirabis Gachra, Samakane Gwirabis Gachrada, Paktura Tuko Bagebidan Kautaradze, Wajab Shavelaze, Amudenimetru Chikneba, Setrebel Gadad Gileva. Uahloist Repshi, Gwirashi, Amutshadeba, Shenebulo Baze Tenderi, da, mi se pare că da, Itskaba Sam Shenebulo Sam Shaup. Savara Udotekus Tweshim, Tliane Daum Tarup, Chenab Sam Shaup. Orete zodzda odhtasunda daitskos veris parkis reabilitatsia trashits 10 milioane lari unda daiharjos. Kidev 5 milioane lari e gamoqopili vakis parkis reabilitatsiis dasrulebistvis. 6 milioane lari tsels samkhedro khalakis parkis mosatsqoba daiharjeba da 2 milioane krtsanisis rayonshi gorgaslis kuchaze rekreatsiuli sirtsis mosatsqobat. 3.5 milioane 2024-shi unda moetsqos bulvari didi ghomshits. Byudzhetis sarto motsulobis zrdastan ertad tsels dedakhalakis mtavroba khars infrastrukturul proektsebze zrdis da mat Eba gasul zlata shedarabit, am shumtkhovashi 31 milioane lariya. Tbilisis mtavrobis sxtomaze traditsia arts 2024 tsels dairqva da adgilobrivi mtavrobis tsevrebis mkhridan randomime tema iqo ganxeluli da daanosebuli. Mat shoris Kakhakaladzem samshenoblo biznesistvis sainformatsio shekhsaneba gaaketa rom unebartvo mshenoblobis tsesebis darghoistvis jarimebi 11 yanvridan zalashi shedis da rogorc tbilisis meriashi ganmartaven kanonis gamkatsrebis mizeni kulturuli memkvidreobis tseklebis datsva. 2018 tsels mimartet parlamentis kanon proektit da daakhloebit Sami otchcher, coloric, ce am trecut vași, acerați că gauzardet sancțiile bi, upromitit parlamentis, parda cerit, fiind blobișe, ce cere bișe să aibă datgenile bizgan meorebit. Și usrule bloba, gata, sisclis, amartlis, tanașauli, tumța miu, că dau damisa, e sancțiile bi, zogie, fiind blobistuis, polomde, și ma ca o boli factori, arah mocita. Ახალი კანონის მიხედვით კულტურული მემკვიდრეობის დამცავ ზონაში უნებართვო მშენებლობა სახელმწიფო ან მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებულ უძრავ ქონებაზე დაჯარიმდება 250.000 ლარით, ამ დრომდე არსებული 25.000 ლარიანი ჯარიმისა. Კულტურული მემკვიდრეობის დამცავ ზონაში უნებართვო მშენებლობა კერძო საკუთრებაში არსებულ უძრავ ქონებაზე მესამე ან მეოთხე კლასის მშენებლობისათვის 200.000 ლარით დაჯარიმებას გამოიწვევს 20.000 ლარის ნაცვლად. ჯარიმები გამკაცრდა პირველი და მეორე კლასის შენობა ნაგებობების უნებართვო მშენებლობის შემთხვევაშიც კულტურული მემკვიდრეობის დამცავ ზონაში სანებართვო პირობების დარღვევით წარმოებული შენობა ნაგებობების მშენებლობისათვის მესამე კლასის შემთხვევაში ჯარიმა 30.000 ლარი იქნება 10.000 ლარის ნაცვლად ხოლო მეოთხე კლასის შემთხვევაში ჯარიმა 75.000 ლარით განისაზღვრება ნაცვლად არსებული 15.000 ლარისა. Tbilisis mashtabit tsels 10 mimdinare proektidan 7 akhali baghi gaixsneba da 3-is reabilitatsia dasrulbeba. Dedakhalakis meris informatsiit 15 yanvars reabilitirebul shenobashi dabrundeba 99 baghis kontingenti. Aseve tvis bolomde akhali 64 sabavshe baghi gaixsneba Samboris rayonshi, egre tsodebul Afrikis dasakhlebashi. Tbilisi baghebis reabilitatsiis proektebis shedegad izrdeba rogorc akhsazardalebis, ise personalis raodoneba. Am etapze dedakhalakshi 189 sajaro გაბაღია, რომელიც 60.000-მდე ბავშვს ემსახურება. კახაკალაძის მიერ მთავრობის სხდომაზე წარდგენილი სტატისტიკის მიხედვით 2017 წლიდან მოყოლებული 23 ახალი ბაღი აშენდა და 11 რეაბილიტაცია ჩაუტარდა დედაქალაქის მასშტაბით. სიახლეა თბილისის ბაღებში მომუშავე პერსონალისთვისაც. დედაქალაქის მასშტაბით ჯამში 11.188 თანამშრომელს, რომლებიც ბაღებში არიან დასაქმებულები, წელს ხელფასი 15%-ით გაიზარდათ. Da calacis municipalitatea ta robisca da scotilebit, mimdinare tuidan, tbilisis, hvela, sajaro, bagis, tertmetiatas, asotmus darua, tanam șomeli, tutmeti procentit, pomate bula, nas gaurebas, mire, psesari, sadamiane, birom, lebit, talian, nișnelovan, șomateva, ta sapasuhis de blo, sakmianubas, ecevian, da, amadamianis, kalpasebi, aris, talian, dabalis, seba misat, gada scotilebam. Მიღებულია რომ 15%-ით მოხდეს მომატება. Socialuri მომსახურების სააგენტოს სტატისტიკური მონაცემებით გასული წლის დეკემბერში საარსებო შემწეობა საქართველოს 657.515-მა სოციალურად დაუცველმა მოქალაქემ აიღო. საარსებო შემწეობის მიმღებთა რაოდენობა ერთ თვეში 2849 ადამიანით არის გაზრდილი. გასული წლის იანვრიდან საარსებო შემწეობის მიმღებთა სტატისტიკაში საზოგადოებრივი დასაქმების პროგრამის მონაწილეების შესახებ ჩანაწერი გაჩნდა. ამ მონაცემების მიხედვით გასულ თვეში 45.9
16 იყო იმ ოჯახთა რაოდენობა, რომლებსაც პროგრამაში ჩართვიდან გამომდინარე საარსებო შემწეობა 4 წლის განმავლობაში შეუნარჩუნდებათ. Statistikis მიხედვით დეკემბერში საარსებო შემწეობის მიმღებ ოჯახებზე ბიუჯეტიდან ჯამში 38.95.031 ლარი დაიხარჯა. Ჯანდაცვის სამინისტრომ ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე პაციენტებისათვის საჭირო მედიკამენტების გაცემა დაიწყო. Უწყების მიერ გავრცელებული ინფორმაციით, საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვის პროგრამაში ჩართული პაციენტები შვეიცარიული კომპანიის ნოვორტისის მიერ წარმოებული მედიკამენტების საჭირო რაოდენობას უფასოდ იღებენ. Უახლოეს მომავალში პაციენტები დამატებით 8 დასახელების მედიკამენტს მიიღებენ. Ასევე გაფართოვდა ქრონიკული მედიკამენტების სია და გაიზარდა პროგრამის ბიუჯეტი, რომლის ფარგლებშიც 400.000-მდე ბენეფიციარს ქრონიკული და დაავადებების სამკურნალო მედიკამენტები სრულად უფინანსდებათ. Პირდაპირი მოლაპარაკების გზით, ფასდაკლებული ფასების ფონზე, სახელმწიფოს ეძლევა შესაძლებობა საქართველოს მოქალაქეებს საჭირო მედიკამენტები, მაღალხარისხიანი და ძვირადღირებული მედიკამენტები წლის მანძილზე საჭირო რაოდენობით დაუფინანსოს. Შესაბამისად, გაგრძელდება მოლაპარაკებები ფარმაცევტულ კომპანიებთან და წლის მანძილზე გაიზრდება მედიკამენტების შემონათვალი, რომელიც მოსახლეობას უსასყიდლოდ მიეწოდება. Გაიზარდა მედიკამენტების სია, განსაზღვრული ჩვენი პაციენტების ქრონიკული დაავადებების სამკურნალოდ, გაიზარდა პროგრამის ბიუჯეტი და მთავარი სიახლე ასევე გახლავთ ის, რომ ჩვენი ბენეფიციარები მედიკამენტებს მიიღებენ არა კონკრეტული ჯგუფებისთვის დადგენილი ლიმიტების ფარგლებში, არამედ სრული წლის სამყოფი რაოდენობით. Სადაზღვო სექტორისათვის მოგების გადასახადის ეგრეთ წოდებული ესტონური მოდელი ამოქმედა. Ეს ნიშნავს იმას, რომ სადაზღვო კომპანიებს განაწილებული მოგების გადასახადი 20-დან 15%-მდე უმცირდებათ. მოგების რეინვესტირების შემთხვევაში კი კომპანია ამ გადასახადისაგან სრულად გათავისუფლდება. Სადაზღვო სექტორის წარმომადგენლები გვეუბნებიან, რომ მათი ყოველწლიური მოგების გათვალისწინებით ეს იქნება მნიშვნელოვანი ნაბიჯი ქვეყანაში სადაზღვო სფეროს განვითარებისათვის. ნაწილი იმასაც აღნიშნავს, რომ პირველ ეტაპზე ეგრეთ წოდებული ესტონური მოდელი დადებითად მხოლოდ ბანკებთან აფილირებულ კომპანიებზე იმოქმედებს. გიგა ბენია გაეცნო კერძო სექტორის შეფასებებს თემასთან დაკავშირებით. როგორც იქნა ჩვენს ქვეყნისა ესტონურ მოდელზე გადასვლა. Რამდენიმე წლიანი ლოდინის შემდეგ ესტონური მოდელი სადაზღვო სექტორზეც გავრცელდა. დაბეგვრის განსხვავებული რეჟიმის შემოღებამდე მთავრობამ 2022 წელს მსხვერპლები ბანკებისა და საფინანსო სექტორის სხვა მოთამაშეებისგან გამიჯნა. მიზეზად კი დაზღვევის განვითარების ხელშეწყობა დაასახელა, რასაც მისი შეფასებით საბანკო სექტორი აღარ საჭიროებდა. დაბეგვრის ეგრეთ წოდებული ესტონური მოდელის შემოღებას კერძო სექტორის ნაწილი ინდუსტრიის განვითარებისთვის ერთ-ერთ გარღვევად დასახელებს. Აძლევს ინდუსტრიას შესაძლებლობებს, რომ ასე ვთქვათ, რეინვესტირება გააკეთოს კაპიტალში და განავითაროს თავის პროდუქტები და მეტი კაპიტალი იქონიოს ამავე დროს, რომ უფრო მდგრადი და უფრო ძლიერი ინდუსტრია იყოს და კომპანიებს შეძლოთ მეტი, ასე ვთქვათ, რისკის დაკავება თავის თავზე და მეტი რისკების, უკეთესად რისკების მართვა. Ეგრეთ წოდებული ესტონური მოდელით სადაზღვო კომპანიებს განაწილებული მოგების გადასახადი 20-დან 15%-მდე შეუმცირდებათ. მოგების რეინვესტირების შემთხვევაში კი კომპანია ამ გადასახადისაგან გათავისუფლდება. სადაზღვო სექტორი წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მათი ყოველწლიური მოგების გათვალისწინებით სადაზღვო სფეროს გასავითარებლად ეს მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება. Ეს გამოიწვევს სადაზღვო ადგილობრივი სადაზღვო კომპანიების გაძლიერებას. Მათ გაუჩნდებათ უფრო მეტი რესურსი, რომ თუნდაც ადგილობრივ ბაზარზე მოახდინონ გამსხვილება და მოახდინონ კონსოლიდირება. ვინაიდან დღეს ხედავთ, რომ არის ძალიან ბევრი პატარა სადაზღვო კომპანია, რომლებსაც ჭირდებათ, რა თქმა უნდა, კონსოლიდირება. ა ზუსტად ეს ერთ-ერთი ნაბიჯი იქნება გადადგმული იქითკენ, რომ მოხდება სადაზღვო მოხდეს პატარა სადაზღვო კომპანიების კონსოლიდირება, რათა ჩამოყალიბდეს უფრო მეტი ძლიერი ინსტიტუტი. Კერძო სექტორის წარმომადგენლები ყურადღებას უცხოური ინვესტიციების მოზიდვაზეც ამახვილებენ. ბიზნესი ფიქრობს, რომ კანდიდატის სტატუსის მიღებისა და ესტონური მოდელის ამოქმედების შემდეგ საქართველოს სადაზღვო ინდუსტრიის მიმართ ინტერესი გაიზრდება და მომდევნო 5-10 წლიან პერიოდში ქართულ ბაზარზე მსხვილი ევროპული სადაზღვო კომპანიებიც გაჩნდება. თავისთავად გამოიწვევს ზოგად ინტერესს და ძალიან მაგარი იქნება თუ 3 4 5 10 წლის შემდეგ საქართველოში ისეთი დიდი მსხვილი კონგლომერატები და მსხვილი კომპანიების შემოვლენ ინვესტორებად, როგორც
როგორიც დღეს სამწუხაროდ საქართველოში არ გვყავს. ქვეყანაში გაჩნდება ალტერნატიული წყაროები, მათ შორის კაპიტალის სახთებით და ალტერნატიული, ასე ვთქვათ, ეკონომიკის, რაც რეალურად ამ ჩვენს საერთო ეკონომიკას კიდობს და გაზრდის. დღესდღეობით ასიმეტრია საბანკო ინდუსტრიასა და საზღვაო ინდუსტრიას შორის არის დრამატული. საერთოდ არანაირად არ იდრება მთელი საზღვაო ინდუსტრია საბანკო ინდუსტრიას. არსებობს პოტენციალი, პოტენციალი თუ არსებობს, ეს შემდეგ მოიტანს იმას, საზღვაო კომპანიების შეასრულებენ ეკონომიკაში იმ როლს, რომელსაც დღეს ვერ ასრულებენ. მიუხედავად იმისა, რომ სექტორის ყველა მოთამაშე ესტონური მოდელის ამოქმედებას დადებითად აფასებს და შედეგად კომპანიების გაძლიერებას ელის, ბიზნესში განსხვავებული აზრიც არსებობს. Global Benefits Georgia სამეთვალყრეო საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე ამბობს, რომ გადაწყვეტილება მნიშვნელოვანია, თუმცა პირველ ეტაპზე მას ხელშესახები გავლენა მხოლოდ იმ კომპანიებზე ექნება, რომლებიც ბანკებთან აფილირებულები არიან. სექტორის მეორე ნაწილი კი მიიჩნევს, რომ სარგებელი ყველა კომპანიაზე თანაბრად გავრცელდება. ბევრად მოგებიანი კი უფრო მცირე კომპანიებისთვის იქნება, ვიდრე სხვილებისთვის. ამ ეტაპზე გამოდიან იქიდან, რომ თვითონ სადაზღვეო ბაზარი განსაკუთრებული მომგებიანობით არ გამოირჩევა, იქამდე სანამ თქვა სავალდებულო ხასიათის შინაარსის პროდუქტები არ დაიწყება, ყოველ შემთხვევაში დიდი არსებითი გავლენა შეიძლება ამას არ ქონდეს, გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც თქვა სადაზღვეო კომპანიები თვითონ კაპიტალის გაზრდის ან რეინვესტირების თვალსაზრისით ჩააბრუნებენ ამ თანხებს, რაც თქმა უნდა იქნება ეს შეღავათი ზოგიერთი კომპანიისთვის განსაკუთრებით. თუმცა კონცენტრირებულად თუ შევხედავთ, მოგება დღეს განსაკუთრებული მოგება ორ ბანკთან დაკავშირებულ სადაზღვეოს მოდის, რაც თქმა უნდა ჩვენ ამას ძალიან დიდი ხანია ვშჯელობთ და პროტესტებს ესე ვთქვა და ეს განსაკუთრებულად რაღაც რაიმე ტიპის შეღავათ სხვებს ნამდვილად არ მისცემს. პირიქით უფრო შევაფასებდი. Atara companiei este bevrat momgebiani ikneba es 2300 kompaniya romelis tserda tvkat 9 milionis 100 milionis bevrat momgebiani ikneba vidare didi kompaniei istu chemi aset tuntsa sabanko kompaniya da arasabanko kompaniya ekhari al sabanko kompaniebi mi argonno sakartvelosh bevri ipos aris sherbe 1 an maksimum 2 vit bankis globalobashia da banki aris aktsioneri da 18-19 kompaniya ar aris sabanko globalobashia sabamisat anu chemi azert es სარგებელი თანაბრად გავცელდება ყველა იმ კომპანიაზე, რომელიც ოპერირებს საქართველოში და უფრო მეტიც პატარა კომპანიებში, უფრო დიდიშობა იქნება. კერძო სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ესტონური მოდელის შემოღების სადაზღვევო სექტორი უფრო გაძლიერდება, თუმცა განვითარების ხელშესაწყობა დაბეგვრის ახალი მოდელის საკმარისი არ იქნება. მათი განცხადებით მნიშვნელოვანია ისეთი კანონების მიღება, რომლებიც სექტორს მეტად მდგრადს გახდის. ერთ-ერთი ასეთი კანონი კი მესამე პირის სავალდებულო დაზღვევაა, რომელსაც სექტორი წლებია ელის. კანონ პროექტის, ვთქვათ, კონცეფცია, ისი, ვთქვათ, მონახაზი, ჩარჩო, განხორციელების გზები, ეს გაკეთებულია, გადაგზავნილი არის როგორც მე ვიცი პარლამენტში, მსჯელობებიც იყო, ასე ვთქვათ, შესაბამის უწყებებში, ვთქვათ, უწყებებში, საფუძვლებო, ვთქვათ, მიმართულებითაც, მაგრამ კონკრეტული გადაწყვეტილება არ მიღებულა. შემთხვევით, როცა ნება იქნება, რომ ეს საზღვაო სახელმწიფო დაიწყოს, ამის შემდეგ უკვე უფრო მეტი კონკრეტიკა იქნება, ალბათ საზღვაო ინდუსტრიას, იმიტომ რომ ჯერჯერობით ხოლმე გვაქვს მოლოდინი, რომ ეს უნდა იყოს, იმიტომ რომ ასოცირების ხელშეკრულებაც ამას გვავალდებულებს ევროკავშირთან, შეიძლება კანდიდატის სტატუსმა ეს პროცესი უფრო დააჩქაროს. მოგების გადასახადის ესტონური მოდელი საქართველოში 2017 წლიდან დაინერგა. აისეთის მიერ რეფორმის შეფასების დოკუმენტის მიხედვით 2017-2019 წლებში მოგების გადასახადის რეფორმის შემდეგ ბიზნესში განვითარებისთვის დაახლოებით 600 მილიონი ლარი დარჩა. სოციალური მომსახურების სააგენტოს სტატისტიკური მონაცემებით დეკემბერში საარსებო შემწეობა საქართველოს 657,525-მა სოციალურად დაუცველმა მოქალაქემ აიღო. საარსებო შემწეობის მიმღებთა რაოდენობა თვეში 2859 ადამიანით გაიზარდა. საქსატის ინფორმაციით დეკემბერში ევროკავშირის მეთოდოლოგიით ინფლაციის დათვლის შედეგი ეროვნული მეთოდოლოგიით დაანგარიშებულ ინფლაციაზე 0.1%-ით მეტი იყო და 9.5%-ი შეადგინა. სააგენტო საწარმოე საქართველოში ბიზნეს უნივერსალის პროგრამა განახლებული პირობებით გამოცხადა. კერძო ბიზნესის მქონე ადამიანებს პროგრამის ფარგლებში სესხის პროცენტის თანადაფინანსების მისაღებად განაცხადების შეტანა 2024 წლის 3 იანვრიდან შეუძლიათ. გერმანიის მიგრაციისა და ლტოლვილთა ფედერალური სამსახურის ინფორმაციით 2023 წელს გერმანიას თავშესაფრის მოთხოვნით საქართველოს 9,399 მოქალაქემ მიმართა. სომხეთის საგარეო საქმეთა მინისტრი საბერძნეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე ადასტურებს, რომ აზერბაიჯანთან მოლაპარაკებების გახანგრძლივების ინტერესი არსებობს.
დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილის ინფორმაციით, გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინის 30,000 დოზა მარაგშია. პატა იმნაძის თქმით, გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინების ათვისება სრულად ხდება. Საქართველოს IT სექტორის საგარეო შემოსავალი ისტორიულ მაქსიმუმამდე გაიზარდა. ეროვნული ბანკის სტატისტიკის მიხედვით 2023 წლის 9 თვეში საქართველოს IT სექტორმა 608 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო. 2022 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ეს თანხა 283 მილიონით, ანუ 87%-ით მეტია. IT სექტორის შემოსავლების მატება პირველ რიგში მიგრაციულ ეფექტს უკავშირდება, რის გამოც ქვეყანაში ათასობით რუსი, უკრაინელი და ბელარუსი სპეციალისტი გადმოვიდა დროებით საცხოვრებლად. Შესაბამისად, მათი საქმიანობაც ამჟამად საქართველოდან მიწოდებულ IT სერვისებად ითვლება. Თუ 2021 წლის ბოლოს ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორში 30,600 ადამიანი იყო დასაქმებული, 2022 წელს ჯერ 19,000-მდე გაიზარდა, 2023 წლის მესამე კვარტლის მდგომარეობით კი 45,500 საჭარბებდა. ანალოგიურად გაზრდილი არის საშუალო ანაზღაურებებიც. Თუ ის 2021 წელს 2000 ლარი იყო, 2022-ში 3,800 ლარამდე გაიზარდა და 2023 წლის მესამე კვარტალში 4,100 ლარს მიაღწია. Ureta sotda samțel spoti sport sa containero twirt brunma samotsta 6%-ით გაიზარდა. APM terminal spoti მონაცემებით 2023 წელს 592,589 ერთეული კონტეინერი დამუშავდა. 2022 წელს ეს მაჩვენებელი 358,000-მდე იყო. პორტის მფლობელის ინფორმაციით გასულ წელს 80,454 ავტომობილის დამუშავება დაფიქსირდა. წლიურ ჭრილში ზრდა 79%-ია. მკვეთრად 56%-ით გაიზარდა საკონტეინერო გემების მიღებაც. 2023 წელს საქართველოს უდიდესმა პორტმა 380 საკონტეინერო გემი მიიღო. საკონტეინერო ტვირთისგან განსხვავებით წინა წელთან შედარებით შემცირებული არის ნაყარი ტვირთის ოდენობა, რაც პორტის მენეჯმენტის განმარტებით განპირობებული არის საკონტეინერო ტვირთზე მოთხოვნის ზრდით და საკონტეინერო ტვირთის პრიორიტეტულობით. 54%-ით შემცირდა მაგალითად ნაყარი ტვირთების მოცულობა, რამაც დაახლოებით 303,000 ტონა შეადგინა. Კონკურენციის სააგენტომ ცემენტის ბაზარზე დემპინგის ფაქტი ვერ დაადგინა. Ანტიდემპინგური კანონმდებლობის ფარგლებში სააგენტომ იმპორტირებული სამშენებლო ცემენტის ბაზრის მონიტორინგი ჩაატარა. Ადგილობრივ ინდუსტრიაზე არსებული გავლენების ანალიზით კი დგინდება, რომ კომპანიების საქმიანობაში არსებითად უარყოფითი ტენდენცია წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით არ იკვეთება. Არსებული მონაცემები თვლიან, ჩანს ადგილობრივი ინდუსტრიის განვითარების ზოგადი დადებითი ტენდენცია, თუმცა სააგენტოს შეფასებით არსებობს იმპორტის ჩანაცვლების მნიშვნელოვანი არეალიც. 2020-2023 წლების იმპორტისა და ადგილობრივი წარმოების მონაცემების შეფასების შედეგად კი იკვეთება, რომ გაყიდვებში ადგილობრივი წარმოების წილი სტაბილურად მაღალია და 90-95%-ის ფარგლებშია. Ადგილობრივი ინდუსტრიის და იმპორტირებული პროდუქტის ფასების შედარების საფუძველზე კი ჩანს, რომ 2019-2021 წლებში იმპორტირებული ცემენტის საინვოისო ღირებულება მხოლოდ 5-10%-ით დაბალი არის ადგილობრივი წარმოების ცემენტის საბოლოო ფასზე. Quadrum Georgias მარკეტინგის დირექტორის თეიკო ლუმინაძის ინფორმაციით, ისპოინტის მეორე ფაზის სამუშაოების დასრულება და მისი გახსნა 2025 წელს არის გეგმაში და ამისთვის 40 მილიონ დოლარამდე ინვესტიცია განხორციელდება. მისივე ინფორმაციით, სავაჭრო ცენტრ ისპოინტს 25,000 კვადრატული მეტრის მოცულობის კომერციული ფართი დაემატება, რომელიც ბრენდებით იქნება დატვირთული, მათ შორის იქნება ახალი ბრენდებიც, რომელთანაც კომპანია ამ ეტაპზე მოლაპარაკებებს აწარმოებს. Quadrum Georgia გაფართოვება პანდემიამდეც გეგმავდა, თუმცა მიზეზთა გამო მისი გადადება მოხდა. თეიკო ლუმინაძის თქმით, ბრენდების 60% საქართველოში მომდევნო 2-3 წლის პერსპექტივაში გეგმავს შემოსვლას. Airbnb-ზე აქტიური განაცხადებების რაოდენობა იზრდება. ამ დროისათვის ბინების გაქირავების საიტზე საქართველოდან დაახლოებით 50,000 აქტიური განცხადება. მათ შორის 18,000-მდე განცხადება თბილისიდან არის და 20,000-მდე ბათუმიდან. საქართველოში Airbnb-ის მენეჯმენტ კომპანია WeHost-ის დამფუძნებელი ამბობს, რომ განცხადებების ზრდას სერვისზე არა მაღალი მოთხოვნა, არამედ ბაზარზე შეცვლილი ტენდენცია განაპირობებს. როგორც ნიკა ანჯეფარიძე საქმის კურსთან განმარტავს, თუ რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე საქართველოს
საქართველოში გაზრდილი მიგრაციის გამო მოქალაქეები ბინების გრძელვადიან გაქირავებაზე გადავიდნენ. Ახლა იგივე ადამიანები კვლავ ბინების მოკლევადიანი გაქირავების სერვისს დაუბრუნდნენ. Შესაბამისად, Airbnb-ზე განცხადებების ზრდაც სწორედ ამას შეგვიძლია დავუკავშიროთ. Როცა მიწოდება აჭარბებს მოთხოვნას, ცირდება ფასიც. Ვიხოსტის დამფუძნებელი გვეუბნება, რომ ბინების მოკლევადიანი გაქირავების ღირებულება მნიშვნელოვნად არის შემცირებული. Tot am uitat la ce s-a întâmplat, am uitat la debatit cu George Samjad, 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 ნაკლები და პატარა ზომის ბინები, რომელიც თქვა 30-40 დოლარის ფარგლებში კიდავდება და შეიძლება 15 და 20 დოლარი ტიპავთ თავისუფლად ბაზარზე. Სოფლიო ბირჟებზე ბოლო კვირებში ნავთობის ფასი მცირდება, რაც გლობალურად საწვავის ფასზე ახდენს გავლენას. Ბოლო ერთი კვირის განმავლობაში საქართველოშიც საწვავი დაახლოებით სხვადასხვა ეგრეთ წოდებულ ბრენდირებულ ბენზინგასამართ სადგურებზე 3-5 თეთრით არის გაიაფებული. Საწვავის იმპორტიორი და რეალიზატორი ზოგიერთი კომპანიის ვებგვერდზე გამოქვეყნებული ფასების არქივი საწვავის ღირებულებაზე დაკვირვების საშუალებას გვაძლევს და რომელ ქსელში რამდენი და როდის შეიცვალა საწვავის ღირებულება ადვილად დასანახია. Ბოლო ერთი კვირის განმავლობაში მაგალითად სხვადასხვა ქსელში საწვავის სხვადასხვა სახეობა რამდენიმე თეთრით არის გაიაფებული. Ასე იყო საქმის კურსის შემაჯამებელი გამოშვება. დღეისათვის მე ანა ლაპიაშვილი ვარ და საღამოს ზუსტად 9-ის ნახევარზე საქმიანი საღამოს ეთერი გელოდებათ, რომელსაც გიორგი არონია და გიორგი თოლორდავა გაუძღობენ. 10-ის ნახევარისათვის კი მთელ არაგელანტიასთან ერთად წერტილს უნდა დაელოდოთ. Შეხვდებით ხოლმე ზუსტად 19 საათზე.